ახალგაზრდა ადვოკატების ინფორმაციით, ოქტომბრის არჩევნებს 1000-მდე მანდატური დააგვირდება. მოახლოებულ არჩევნებში ხელისუფლება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას გეგმავს. ახალგაზრდა ადვოკატთა თქმით, არჩევნებში მანდატურების გამოყენების ფაქტით საქართველოს საარჩევნო კოდექსის 52 და 59 მუხლების ამოქმედების წინაპირობა არსებობს. აღნიშნული მუხლები არჩევნებში ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებისა და თანამდებობრივი ან სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენების აკრძალვას გულისხმობს. ახალგაზრდა ადვოკატები საქართველოს პროკურატურას ამ ფაქტით დაინტერესების მოთხოვნის მიმართავენ და უწყებას ადეკვატური რეაგირებისკენ მოუწოდებენ. ჩვენი დღევანდელი ბრიფინგის თემაც არის მანდატურების ჩართულობის აკრძალვა არჩევნებში, ვინაიდან ხელისუფლებას არ აქვს არანაირი უფლება ადმინისტრაციული რესურსი გამოიყენოს არჩევნების პერიოდში და განაგრძოს ისევე როგორც წინა არჩევნებზე პლანმრჩევლების დაშინება, ხმების გაყალბება და ასე შემდეგ. თავისუფალი არჩევნების მთავარი პრინციპი არის ის, რომ კანონმდებლობიდან გამომდინარე არჩევნებში მონაწილეობა არ მიიღოს ადმინისტრაციულმა რესურსმა. ახალგაზრდა ადვოკატები აი უკვე მენამდენე ბრიფინგზე თქვენი საშუალებით საზოგადოებას ვამჩნობთ ხელისუფლების მხრიდან ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ფაქტებს. ის თუ ვინ იქნება ჩვენი პარტიიდან დამკვირვებლები წარმოდგენილი, ჯერ რა თქმა უნდა ეს არ არის ცნობილი, ეს როგორც კანონის შესაბამისად იქნება წარდგენილი და იქნება კანონის შესაბამისად წარდგენილი.